Ministris viziti Afganetshi, Irakli Gharibashvilma, Mazar-i-Sharifshi, Bagramsa da Kabulshi mdebare samkhedro bazebze dislocirebuli kartveli mshvidobis mqopelebi moinakhla. Vizitis Parglebshi, Gharibashvilma, magali donis shekhodrebi mtkitse mkhardaqeris miziis samkhedro magalchinosnebtanats gamarta, sadats kuradgeba Afganetshi arsebul usaptkho garemoze stabilurobis gadzlierebashi kartveli samkhedroebis tsrulsa da mat professionalizmze gamakhvilda. Ունի დამსახურება არის ის რომ ეს ჩვენს ქვეყანას ასე აღიარება მთელ მსოფლიოში. ეს არის თქვენი გმირობის და თქვენი თავგანწირვის, თქვენი თავდადების შედეგი. ამისთვის მე როგორც მინისტრი დამსახურებაში როგორც რიგით ქართველი და მოქალაქე გიხდით მადლობას. გიქნებით თქვენი ფარი. მე რაც შემეძლება, გავაკეთებ მაქსიმუმს. რომ ვიზრუნოთ თქვენს. თავდაცვის მინისტრმა მოინახულა ქართველი სამხედრო მოსამსახურეები მაზარ-ი-შარიფში, ბაგრამზე და ქაბულის სამხედრო ნაწილებში შეხვდით ასევე მტკიცე მხარდაჭერის მისიის მაღალი რანგის ხელმძღვანელობას. ყველა სამხედრო ხელმძღვანელი აღიარებს ჩვენი ჯარისკაცების მაღალ პროფესიონალიზმს.